მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ COVID-19-თან დაკავშირებულ სამართლებრივ საკითხებზე. მოგეხსენებათ, ქვეყანაში გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა, კორონავირუსით ჯგუფური ვითარება შეფასდა პანდემიად და ძალიან ბევრმა სამწუხაროდ მეწარმემ იურიდიულმა კომპანიამ ვერ შეძლო თავისი საქმიანობის განხორციელება. უნებრივად მოყვა ამას სამართლებრივი პრობლემები. ისეთი საკითხები, როგორიც არის force majeure, შეუძლია თუ არა ასეთ სიტუაციაში კომპანიას ხელშეკრულების დროებით შესრულებისაგან თავის არიდება, შეუძლია თუ არა კომპანიას თანამშრომლთა გათავისუფლება, მათი უხალხასო შეგულებაში გაშვება და ასე შემდეგ. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ რამდენიმე ყველაზე აქტუალურ საკითხზე, რომელზეც ძალიან ხშირად ისმება კითხვები და ხშირად ჩვენ ვართ მომსწრენი, რომ იურიდიული პირები არასწორად ნაბიჯებს დგამენ სამართლებრივად ამა თუ იმ საკითხის მოსაგვარებლად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ გქონდეს განჭვრეტადი რა იურიდიული შედეგი მოხდება ჩვენს მოქმედებებს და მაქსიმალურად ვიმოქმედოთ სამართლებრივი ნორმების დაცვით. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი განვარტოთ რამდენიმე აქტუალური საკითხი. პირველ რიგში დავიწყოთ force majeure-ით და პირველი კითხვა, რაც უნდა დავსვათ, აძლევს თუ არა პირებს, ფიზიკურ და იურიდიულ პირებს force majeure, ანუ საგანგებო მდგომარეობა ხელშეკრულების შესრულებისაგან გათავისუფლების საფუძველს. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ არც საგანგებო მდგომარეობა და არც პანდემია ავტომატურად არ ნიშნავს force majeure-ს. და იმისთვის, რომ force majeure-ს შევაფასოთ კონკრეტული სიტუაცია, უნდა გავითვალისწინოთ რამდენიმე წინაპირობა. ვიდრე წინაპირობებზე გადავალთ, პირველ რიგში, რაც მხარეებმა უნდა გააკეთონ, უნდა ნახონ ხელშეკრულება, რომელიც მათ ერთმანეთს შორის აქვს დადებული. რატო? მოგეხსენებათ, force majeure-ს სამოქალაქო კოდექსი არ იცნობს დაუძლებელ ძალას, რომელიც სხვადასხვა ნორმაში არის შემოთავაზებული. თუმცა ის არ არის ამოწურვადი და ის არ არის ცნების სახით მოცემული. შესაბამისად, ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავმარტოთ იგი და ასევე უნდა დავეყნოთ სასამართლო პრაქტიკას ამ მიმართულებით. მაშასე პირველი, რასაც კომპანიები აკეთებენ, გახლავთ ის, რომ მათ უნდა ჩახედონ თავის ხელშეკრულებას. როგორც წესი ხელშეკრულებათა უმეტესობაში გათვალისწინებული გახლავთ force majeure-ის პუნქტი. შეგვიძლია ხელშეკრულებები პირობიდან დავყოთ სამ ტიპად. პირველი ტიპის ხელშეკრულებები, რომელშიც განსაზღვრული არის უბრალოდ force majeure, ნახსენებია, რომ იგი იძლევა ხელშეკრულების მეორე მხარის მიმართ, რომელსაც ვალდებულება უნდა შეესრულებინა, ვალდებულების დროებით შეუსრულებლობის უფლებას. მეორე ტიპის ხელშეკრულებები, რომელშიც განსაზღვრულია კონკრეტულად რა ჩაითვლება force majeure-ად, იქნება ეს წყალდიდობა, სხვადასხვა სტიქიური მოვლენები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ განმარტებულია force majeure-ად რა მიიჩნევა და მესამე ტიპის ხელშეკრულებები, სადაც არა მხოლოდ განმარტებულია force majeure, არამედ პროცედურაა მოცემული, რა პროცედურა უნდა დაიცვას მხარემ, რომელსაც სურს force majeure-ზე მითითებით დროებით გათავისუფლდეს ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების შესრულებისაგან. რატომ აქვს ამას მნიშვნელობა? იმიტომ რომ პირველ რიგში ხელშეკრულებაში გათვალისწინებული პუნქტები მიიჩნევა უპირატესად და მათი დაცვა იქნება არსებითად მნიშვნელოვანი მხარეებისათვის, რომ სამომავლო დავის შემთხვევაში მათ მიიღონ მათთვის სასურველი იურიდიული შედეგი. რა წინაპირობებს უნდა აკმაყოფილებდეს არსებული გარემოებები, რომ კონკრეტული შემთხვევა ჩავთავოთ force majeure-ად? პირველ რიგში საგანგებო მდგომარეობა იქნება თუ ეს პანდემია, იმდენად დიდ ზიანს უნდა აყენებდეს კომპანიას, რომ მის მიერ ვალდებულების შესრულება ფაქტობრივად შეუძლებელი იყოს. ამით რისი თქმა მინდა? საგანგებო მდგომარეობის დროს არის ბიზნესის სახეობები, მაგალითად პირობითად ესთეტიკური ცენტრი ან ტექნიკის მაღაზია, რომელმაც საერთოდ შეწყვიტა ფუნქციონირება, საქმიანობა და არის იურიდიული პირები, სუპერმარკეტი, delivery service და ასე შემდეგ, რომელიც აგრძელებს საქმიანობას, ხო? მათთვის ერთნაირად ვერ შეფასდება force majeure-ად ჩაითვლება გარემოება მხოლოდ იმ კომპანიისთვის, რომლისთვისაც შეუძლებელია შექმნილი ვითარების გამო ვალდებულების შესრულება.
მეორე, ეს გახლავთ ის, რომ მხარეებისთვის წინასწარ განჭვრეტადი არ უნდა ყოფილიყო მსგავსი მდგომარეობის დადგომა. ამას ახლა არსებითი მნიშვნელობა აქვს და რატომ? ბუნებრივია, რომ 2019 წელს დადებულ იჯარის ხელშეკრულებაში მხარეები წინასწარ ვერ განჭვრეტდნენ, რომ 2020 წელს ვთქვათ, მოხდებოდა ასეთი პანდემია და ისინი მათთვის შეუძლებელი იქნებოდა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების შესრულება. თუმცა, როდესაც უკვე საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა და როდესაც უკვე გარემოებები, რომელიც კომპანიისთვის შეუძლებელს ხდის ვალდებულების შესრულებას უკვე დამდგარია, ბუნებრივია მხარეები ამ ფაქტის შემდეგ ფორს მაჟორზე ვერ მიუწვდებენ. მოგეხსენებათ, ცხოვრება გრძელდება და ჯერ კიდევ ჩვეულებრივ რეჟიმში იდება, შესაძლოა არც ისე ჩვეულებრივ რეჟიმში, მაგრამ მაინც იდება ხელშეკრულებები. ამ ხელშეკრულებებისთვის, რომელიც საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების და არსებული სიტუაციის შექმნის შემდეგ დაიდო, ფორს მაჟორად ვერ ჩაითვლება ეს სიტუაცია, მაშინაც კი თუ კი მხარისთვის არსებული რეგულაციები შეუძლებელს ხდის მოვალეობის შესრულებას და ეს რეგულაციები კი სახეზე იყო, როდესაც ხელშეკრულება დაიდო. შემდეგი, რასაც მხარეებმა უნდა მიაქციონ ყურადღება, გახლავთ იმ პროცედურის დაცვა, რომელიც ხელშეკრულებით ჰქონდათ გათვალისწინებული, თუ კი რა თქმა უნდა ხელშეკრულებით ეს გახლდათ გათვალისწინებული. საერთო ჯამში საუბარია, რა თქმა უნდა, ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულების დროებით შეუსრულებლობაზე, იმის და მიხედვით, თუ რა ვადით გაგრძელდება, ვთქვათ, ეს საგანგებო მდგომარეობა და ის სიტუაცია, რაც მხარისთვის შეუძლებელს ხდის ვალდებულების შესრულებას. მეორე ძალიან აქტუალური თემა, რომელსაც დიდი გამოხმაურება მოყვა ქვეყნის მასშტაბით და პრინციპში არა მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით, ეს გახლავთ საკითხის შესახებ შეუძლია თუ არა კომპანიას გაუშვას თანამშრომელი უხელფასო შეგულებაში შექმნილი ვითარების გამო. Თალსახაც უნდა ვთქვათ, ბუნებრივია, რომ კომპანიას არ აქვს უფლება არც უხელფასო და არც ხელფასიან შეგულებაში გაუშვას თანამშრომელი, ვინაიდან ზოგადად შეგულება თავისი სამართლებრივი ბუნებით გახლავთ დასაქმებულის, ანუ თანამშრომლის უფლება ისარგებლოს მისთვის მინიჭებული უფლებით, რა თქმა უნდა, რომელიც განსაზღვრულია არ მხოლოდ შრომის კოდექსით, არამედ მხარეებს შორის დადებული ხელშეკრულებით. მას შესაძლოა კომპანიის მიერ ცალმხრივად თანამშრომლის გაშვება ხელფასიან თუ უხელფასო შეგულებაში, ცალსახად ჩაითვლება სამართალდარღვევად და ბუნებრივია მომავალი დავის შემთხვევაში სასამართლოს მიერაც იგივე შეფასება იქნება. რაც შეეხება თანამშრომლის გაშვებას სამსახურიდან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ შრომის კოდექსი პირდაპირ გაშვების საფუძვლად ფორს-მაჟორულ გარემოებას არ მიუთითებს. და საერთოდ საინტერესოა რა მიმართება ფორს-მაჟორსა, ანუ დაუძრებელ ძალასა და შრომის კოდექსით გათვალისწინებულ თანამშრომლის გაშვების დებულებებს შორის. ამაზე დავა ბუნებრივია შეიძლება ეს არ გახლავთ ისეთი კატეგორიული საკითხი, რომელიც წინა თემა იყო შეგულებებთან დაკავშირებით, მაგრამ ნორმის ანალიზი, ნორმის ისტორიული და თეოლოგიური ანალიზის შედეგად, ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრი ასეთი გახლავთ, რომ ფორს-მაჟორული გარემოება, კერძოდ, რაც დადგა დღეს ეკონომიკური პრობლემების კუთხით, ეს გათვალისწინებული არის შრომის კოდექსში, ეკონომიკური მდგომარეობის მუხლში, სადაც კანონმდებელი აძლევს დამსაქმებელს უფლებას შეამციროს სამუშაო ძალა ისეთი ეკონომიკური გარემოებებისას, რომელიც აუცილებელს ხდის სამუშაო ძალის შემცირებას და ასეთ შემთხვევაში გაათავისუფლოს თანამშრომელი. მასადამე საუბარია 37-ის პუნქტზე, პირველი ნაწილის პუნქტზე, რომელიც ადგენს სამსახურიდან თანამშრომლის გათავისუფლების წინა პირობებს. აქ საჭიროებს საკითხით დაზუსტებას, რომ გათავისუფლების შემთხვევაში ბუნებრივია დამსაქმებელს, ანუ კომპანიას რჩება ვალდებულება 2 თვის საკომპენსაციო თანხა გადაუხადოს თანამშრომლს, თუ კი მისი გაფრთხილებას 3 დღით ადრე ახდენს, ხოლო 1 თვიანი კომპენსაცია გადაუხადოს იმ შემთხვევაში, თუ კი 30 დღით ახდენს.
30 დღით ადრე ახდენს მის გაფრთხილებას. მას შესაძლოა ამ 30 დღის თანხას ჩვეულებრივად გადაუხდის როგორც ხელფას და თანამშრომელი იმუშავებს, ხოლო 30 დღის შემდეგ მას მიეცემა ერთთვიანი კომპენსაცია ხელფასის ოდენობით. აქ შესაძლოა შრომის სამართლის კუთხით უბრალოდ წარმოიშვა უკვე შემდეგი საკითხები. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი თანამშრომელი COVID ინფიცირებული გახდა, ან თუ კი იგი დაექვემდებარა რა საკარანტინო ზონაში მოთავსებას. თქვენ მოგეხსენებათ, საქართველოს შრომის კოდექსით გათვალისწინებული არის დროებით უმუშევრობის საკითხი და COVID-19 ინფიცირებაც, სწორედ უნდა მივიჩინოთ ასეთ საფუძვლად, ამისათვის თანამშრომელმა უნდა მიმართოს შესაბამის ორგანოებს და მოითხოვოს საავადმყოფოს ფურცელი, რომლის საფუძველზეც მას დამსაქმებლისაგან, ანუ კომპანიისაგან მიეცემა ეწოდებული დახმარება, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების საფუძველზე გახავთ ხელფასის ოდენობით. ეს არ უნდა აღემატებოდეს 40 კალენდარულ დღეს, თუმცა ეს პრობლემა ამ შემთხვევაში არ გვიდგას, იმიტომ რომ თქვათ COVID ინფიცირების საკითხი მეტნაკლებად 40 დღიან პერიოდს არ თქვათ ცდება, რაც შეეხება საკარანტინო ზონაში მოთავსებას, აქ ვფიქრობ, უნდა გამოვიდეთ იგივე ლოგიკიდან და თუ კი პირს აქვს იმგვარი ჩვენება, ანუ მოგზაურობის ისტორია, ან იმყოფებოდა მჭიდრო კავშირში COVID ინფიცირებულთან, ყოველ შემთხვევაში აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რომლის საფუძველზეც იგი ექვემდებარება საკარანტინო ზონაში განთავსებას, ასეთ შემთხვევაშიც ვფიქრობ, მას შეუძლია მიმართოს ჯანდაცვის ორგანოებს და მოითხოვოს ანალოგიურად საავადმყოფოს ფურცელი და ამის საფუძველზე დამსაქმებლისაგან მიიღოს შესაბამისი დახმარება, რომელიც იქნება ხელფასის ოდენობით, როგორც ვთქვით. ბუნებრივია, აქაც გვაქვს იგივე მდგომარეობა 40 კალენდარულ დღეს არ უნდა აღემატებოდეს, თუმცა მოგეხსენებათ საკარანტინო პერიოდიც 15 დღით არის განსაზღვრული, ყოველ შემთხვევაში 40 დღეს არ აღემატება. ოღონდ აქ დავკონკრეტებით თუ შეიძლება, რომ არ არის საუბარი დამსაქმებლის სურვილით კარანტინში წასვლაზე, ან მისი სურვილით სამსახურში არ მისვლაზე, ან მოვალეობის არ შესრულებაზე, საუბარი არის თუ კი მას აქვს ყველა ის სიმპტომი, რომელიც საქართველოს ჯანდაცვის ორგანოების მიერ დადგენილი კრიტერიუმებით ექვემდებარება საკარანტინო ზონაში მოთავსებას. ეს გახლავთ ძირითადად ის საკითხები, რომელიც ყველაზე აქტუალურად წამოიჭრა უკვე COVID-19 პირობებში, სამართლებრივი საკითხები კიდევ ბევრია და ჩვენ ვეცდებით შემდეგ ვიდეოში შემოგთავაზოთ უკვე ის სამართლებრივი პრობლემები და მათი გადაჭრის გზები, რომლებიც წარმოიშვა და მომავალშიც წარმოიშვება COVID-19 დროს. ერთ საკითხს დავაზუსტებ სასამართლო პრაქტიკასთან მიმართებით, გამოიკვეთა ძალიან ბევრი კომპანიის მიერ ასეთი რამ. მართალია ისინი არ უშვებენ, ასე რომ ვთქვათ, დასაქმებულებს უხელფასო შვებულებაში, მაგრამ მათაც ასეთი პოზიცია მოვაწერინეთ ხელი, ამბობენ თანამშრომელს უხელფასო შვებულებაზე. აქ მინდა ყურადღება გაამახვილონ კომპანიებმა იმ საკითხზე, რომ ფორმალური გამართულობა ამ საკითხში ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ მომავალი დავის შემთხვევაში საკითხი კომპანიის სასარგებლოდ იქნება გადაჭრილი. რა მაძლევს ამის თქვის საფუძველს? მოგეხსენებათ სასამართლო პრაქტიკაზე დაკვირვება, ცხადყოფს, რომ ერთი რომ ძალიან გაიზარდა შრომითი დავების მოცულობა და მეორე ძალიან გაიზარდა სასამართლოს ასე რომ ვთქვათ გავრცობის ფარგლები და სასამართლოები არ კმაყოფილდებიან მხოლოდ ფორმალური მხარით და ისინი ხშირად შედიან შინაარშიც. ამის იმის თქვა მინდა, რომ მხოლოდ ფორმალურად თანამშრომლის მიერ ხელმოწერილი უხელფასო შვებულება შესაძლოა გახდეს სასამართლოს მხრიდან მსჯელობის საკითხი. სულ მინიმუმ სასამართლომ დასვას კითხვა, რატომ გადაწყვიტა თანამშრომლებმა ამ სიდუხჭირის და გაჩვენების ჟამს შვებულებით სარგებლობა და მით უმეტეს უხელფასო შვებულებით და მით უმეტეს მაშინ, თუ კი თანამშრომლს ჯერ კიდევ დარჩენილი ჰქონდა ხელფასიანი შვებულება. მოგეხსენებათ, უხელფასო შვებულების არსი იმაში მდგომარეობს, რომ ხელფასიანი შვებულების გამოყენების შემდეგ, თუ კი კვლავ სურს ისარგებლოს დასაქმებულმა შვებულებით აგრძელებს უხელფასო შვებულებას. ამდენად მოლოდინი იმისა, რომ სასამართლო შევა დეტალებში და დაადგეს რეალურად მართლაც თანამშრომელმა მოითხოვა შვებულება, თუ ეს იყო ერთგვარი იძულება კომპანიის მხრიდან, ბუნებრივია ეს იურიდიული რისკები უნდა გათვალოს კომპანიამ, რომელსაც შესაძლოა მოყვა ძალიან დიდი ფინანსური რისკები, იმდენად რამდენადაც მოგეხსენებათ სასამართლო პროცესები
გრძელდება თვეების, ზოგჯერ კი წლების მანძილზე და სარჩელის თანამშრომლის სარჩელის დაკმაყოფილების შემთხვევაში სასამართლო მთელ ამ თვეების განაცდურს დააკისრებს კომპანიას, რაც ბუნებრივია დიდი ფინანსური ტვირთი იქნება კომპანიისთვის. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რა თქმა უნდა, იურიდიული პირებისთვის, კომპანიებისთვის, რომ სწორად შეაფასონ ის იურიდიული შედეგი, რომელიც შესაძლოა მოხდეს მათ მოქმედებს. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.